მოგესალმებით, მეგობრებო, წინა ვიდეოებში ვისაუბრეთ ბიტკოინის, ალტკოინების და ასევე ბიტკოინ დომინაციის სავარაუდო მოძრაობებთან დაკავშირებით და ამ ეტაპზე ესეთი სიტუაცია გვაქვს, ბიტკოინის ფასი არის $101,539, მაშინ როცა ბიტკოინ დომინაცია 46.50%-ზე გვაქვს დღეს. როგორც ხედავთ, მიმდინარე კვირის მანძილზე ბიტკოინ დომინაცია დაახლოებით 55%-დან 57%-მდე გაიზარდა და როგორც ვისაუბრეთ სხვა ვიდეოებში ეს მოლოდინი ჩვენ მქონდა, განვიხილავდი იმ ვარიანტს, რომ თუ მოხდებოდა ბიტკოინ დომინაციის ზრდა ალტკოინების ფასი საკმაოდ სერიოზულ დარტყმას მიიღებდა. ესეც მოხდა, მივიღეთ ძალიან დიდი ვარდნა, როგორც ბიტკოინის, ასევე ალტკოინების და საკმაოდ კარგი შესაძლებლობები მოგვეცა ამა თუ იმ კოინის შედარებით დაბალ ფასად შეძენის. მოკლედ, დღეს არის შაბათი, ხვალ გვაქვს კვირის დახურვა. ეხა ერთ კონკრეტულ მომენტზე მინდა გავამახვილოთ თქვენი ყურადღება, აი აქ თუ დააგვირდებით ბოლო 4 კვირის სანთელს. მიახლოებით ესეთივე სიტუაცია გვქონდა ჩვენ დაახლოებით 2020 წელს. და სხვათა შორის დროშიც ემთხვევა ეს ყველაფერი, ეს იყო 2020 წლის ნოემბერი, დეკემბერი. დაახლოებით ალბათ ერთი კვირით ვუსწრებთ ამ კონკრეტულ პერიოდს. აი ნახეთ, გვაქვს ესეთი სანთელი, მწვანე, წითელი და კიდევ ერთხელ დააგვირდით და ამ ეტაპზე რა სიტუაციაც გვაქვს. დაახლოებით იგივე სურათი გვაქვს, მთელი კვირა ველოდებოდი და მაინტერესებდა რამდენად კვირის ბოლოსთვის მიახლოებით მსგავს სურათს მივიღებდით. დღეს გამწვანდა ეს სანთელი, მაგრამ ჯერ კიდე ხვალინდელი დღე წინ გვაქვს, ძალიან საინტერესოა ჩემთვის პირადად, არ ვამბობ, რომ ზუსტად ისე შეიძლება მოხდეს ყველაფერი, როგორც 2020 წლის ანალოგიურ პერიოდში მოხდა, თუმცა ვთვლი, რომ რაღაც მსგავსება არის 2020 წლის და 2024 წლის ჩარტებს შორის და ვფიქრობ, რომ თუ ბიტკოინი $100,000-მდე ჩამოვა დღეს ან ხვალ და ეს სანთელი, ეს კონკრეტული სანთელი დაიხურება აი აქ სადღაც $100,000-თან უფრო ახლოს, ვფიქრობ, რომ შეიძლება გქონდეს შანსი გავიმეოროთ იგივე, რაც ბიტკოინმა გააკეთა აი აქ. მოგეხსენებათ, ეს იყო ეტაპი, როცა ბიტკოინმა შეძლო და გაარღვია all time high, ეს წინა პერიოდის 2017 წლის მონაცემებს გეუბნებით, 2017 წელს, როცა ბიტკოინმა მიაღწია $19,000 პირველად ისტორიაში, შემდგომ უკვე 3 წლის მერე 2020 წელს მოახერხა და ეს ნიშნული გაარღვია და ვნახეთ ესეთი საოცარი ზრდა, ხო, როცა ბიტკოინი $20,000-დან $60,000-მდე ავარდა. მე არ ვამბობ, რომ აუცილებლად ესე მოხდება, უბრალოდ ის მსგავსება, რაც აი ამ სანთლებში გამოიხატება, რაც იყო მაშინაც და რაც გვაქვს დაახლოებით დღესაც, უბრალოდ დღეს და ხვალ ბიტკოინის ფასი უნდა დაიხუროს $100,000-ზე ცოტა ზემოთ. არ ვიცი, რამდენად ზუსტად განმეორდება ესეთი ზრდა, რამდენად გვექნება, მაგრამ იმედი ვიქონიოთ, რომ მიახლოებით ზრდას მაინც ვნახავთ, მიახლოებით მსგავს სურათს მაინც მივიღებთ. ეს უბრალოდ, რა თქმა უნდა, ჩემი ასე ვთქვათ, იმედია, რომ ესე მოხდება. ეხლა მე მაგალითად ეს ნაკლებად პოზიტიურ სიგნალად მიმაჩნია, თუ თქვა დღეს და ხვალ ბიტკოინი გააგრძელებს ზრდას, მირჩევნია, რომ ცოტა pullback-ი მივიღოთ, ცოტა უკან დავიწიოთ და შემდეგი კვირიდან ბიტკოინმა შეიძლება გააგრძელოს ზრდა. თუმცა ეს არ არის ფინანსური რჩევა, სწორად გამიგეთ, ეს უბრალოდ ჩემი მოლოდინია, შეიძლება მეშლებოდეს. მაგრამ როგორც გითხარით, მთელი კვირის მანძილზე ვაკვირდებოდი ამ ერთკვირიან სანთელს და საკმაოდ ახლოს ვართ იმასთან, რომ დაახლოებით იგივე სურათი მივიღოთ, რაც ჰქონდა 2020 წლის ნოემბერ-დეკემბერში. პლუს ამას, რატო იქნება ეს მოძრაობა ძალიან მნიშვნელოვანი? მომდევნო კვირას, ანუ 4 შაბათს, მომდევნო კვირის 4 შაბათს, ანუ 18 რიცხვში არის ფედერალური რეზერვის
შეხვედრა. შესაბამისად, მოგეხსენებათ ალბათ ისიც, რომ ფედერალურმა რეზერვმა დაიწყო საპროცენტო განაკვეთის შემცირება, პირველად ეს იყო სექტემბერში, შემდეგ ეს იყო მე მგონი ნოემბერში, აღარ მახსოვს და მესამედ იგეგმება, რომ საპროცენტო განაკვეთი შემცირდეს დეკემბერში. მოლოდინი ამისი არის, რომ 0.25%-ით შემცირდეს, მაგრამ დაველოდოთ მაინც 18 რიცხვს და ნახოთ რა შედეგი მოყვება ფედერალური რეზერვის გადაწყვეტილებას. ასევე მე გესაუბრეთ, რომ ფედერალურმა რეზერვმა თუ 18 რიცხვში გამოაცხადა ესეთი საკუთარ ბალანსზე არსებული აქტივების შესყიდვის პროცესი, ანუ ამ ეტაპზე მოკლედ ერთ-ერთი ვიდეოა თუ გადახედავთ QE და QT-ის შედარება მაქვს გაკეთებული და რა შედეგი მოაქვს ამ ყველაფერს, როცა ფედერალური რეზერვი ანონსებს საკუთარ ბალანსზე არსებული თანხით კონკრეტული აქტივების შეძენას, ამას მოყვება ხოლმე როგორც წესი ბულრანი და მოყვება ხოლმე როგორც წესი ალტკოინების ზრდა, ამიტომ 18 დეკემბერი არა მარტო იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ შეიძლება გქონდეს საპროცენტო განაკვეთის შემცირება, არამედ იმ კუთხითაც მნიშვნელოვანია, რომ შეიძლება ფედერალურმა რეზერვმა გამოაცხადოს ძალიან მნიშვნელოვანი დაანონსოს ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რაც უახლოეს მომავალში მოგვიტანს ალტკოინების ზრდას, არა მარტო ალტკოინების, არამედ უფრო მეტად რისკიანი აქციების სწრაფი ტემპის ზრდასაც ველოდები მე პირადად. ამიტომ უბრალოდ ველოდები მე პირადად კვირის დახურვას და ველოდები შემდეგი კვირის დაწყებას, რომ ნახო რამდენად გაიმეორებს ბიტკოინი იგივე შედეგს, რაც ჰქონდა 2020 წელს. ამ მცირე ვიდეოთი დღეს შემოვიფარგლები, მხოლოდ ამ ინფორმაციით შემოვიფარგლები დღეს და დაგემშვიდობებით. მადლობა დიდი ყურადღებისთვის და ნახვამდის.